გამარჯობა მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000. ეს ვიდეო ცალ დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ. პრომო კოდი არის საიტზე 0no. აღწერაში ეწერება და თუ გამოიყენებთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერიცხებათ 10% ზემოდან, 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე და ასევე გვაქვს გათამაშება, რომელზეც არის მინიმალური დეპოზიტი $3 საჭირო, რომ აი ესეთი სამი სკინის გათამაშებაში მიიღოთ მონაწილეობა. სამივე დანაა, სამივე Factory New-ა, ორი ოთხასიანი და ერთი 800 დოლარიანი. სამივეს უკიდია ცეცხლი, ერთს ორი, ორს თითო-თითო. ანუ მეტი რა უქნა ეხა. მალე უნდა გათამაშდეს ეს, იმიტომ რომ დიდი ხანი არ გათამაშდებულა და თუ მიყარა ყველა გათამაშდება ნელ-ნელა. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ და იმედია მალე გათამაშდება ეს სკინები. უბრალოდ დეპოზიტია საჭირო და რენდომადაა ხალხო, ანუ რენდომად შეიძლება ესე ჩარწვის დროს თქვენ მოიგოთ ამ სამი სკინი რომელიმე. ასევე შემიძლია გითხრათ პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან გაყიდოთ და გააქეშოთ და შეიძინოთ ასევე სკინები. Trade-ზე არის 35%-იანი პრომო კოდი ჩემი, 0no და ბონუსად 35%-იანი ბონუსი გექნებათ. კაი. გვეყოფა ეხა ამაზე საუბარი, წავიდეთ და რაღაცები დავატრიალოთ. რა სისულელეებს მიყრის? აი აბა ეს 50-იანი გაქვს ორი ცალი. აი ამ 50-იანს რო დაგვიგდოს, აი ეს იქნება იდეალური. ეს რა მაინტერესებს? ეს რა? ოხ, $500, აი. ოი, ოი, ოი. ოჰოჰო, აუ აქ რეები იდევს ხალხო თურმე. ხო, ამან არ დაგვიგდო, აბა მოდი ეს გახსნათ ორი ცალი. ესენიც არაფერი. აი ეს ორი ცალი და დაბუსტული გავუშვათ მოდი. აბა ესეც ერთიც უფრო სწორად, ამანაც არაფერი. აი ესე ჩვენ კეისებს თუ მივხედავთ ჩვენ რა. კაი, მოდი ეს გავხსნათ ორი ცალი. კარჩე, რაც არ უნდა დაჯდეს 5x მარცხნივ ეგრევე. აპგრეიდი 5x მარცხნივ. წავიდეთ, ისე ჯობია კეისები გავხსნათ, თორე ჩვენ ესე არაფერი არ გამონაკლია. კაი, ლუნარი ორი. იქით გადადი, ეს ძვირი არის. შედარებით. კარგი, ჩემი კეისი გავხსნათ აბა ორი. რამე უნდა დაგვიგდო უკვე. კაი, აუ, ეს ძვირი ღირს. $450 ბიჭო. იდეალურია. კაი, აბა ერთი ჩემი კეისი, რომელიც ჩემი ყოფილი კეისი უბრალოდ. აჰა, პრინტ სტრიმი, ჯობია ეს ამას. ოი, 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 ოი. ოი, ოი, რაღაცა აღზევება ხალხო, მე მგონი აქ დღეს. ეს კი დააგდო, მაგრამ იაფი ღირს. 1% აქვს, რა ღირს ეს? 177. ნუ პროფიტია ყოველ შემთხვევაში. კარგი, რადგან აქ რაღაცებს გვიგდებს, მოდი ეს გავხსნათ სამი ცალი. აბა რამდენი დოლარია ეს? 26, რატომ მეგონა რომ? მოდი ეს არ გაგვიხსნია ჩვენ და ერთი ცალი ესეც გავხსნათ. რაღაცა კაი რაღაცეები დავყარეთ. გაგვივარდა, ასე ვთქვათ, რაღაცეები დღეს. მოდი აქ შევიდეთ, აქ ჩავწეროთ 9 4 2 9. Upgrade.. ნახე რა, რა ნელა დაიწყო ის ოტრიღა. კაი, გვაქვს რაღაცები და შეგვიძლია. ეს დავაგდეთ. ეს დავაგდეთ. კაი, შემდეგი. ეს და ეს. 1.5x მარჯვნივ. დავაგდეთ. კაი, ეხა ეს. 2x მარცხნივ. სწრაფად დატრიალდი რა, კიდე მარჯვნივ დააგდო შეხე. აუ, ეს რო დავაგდო იდეალური იქნებოდა რა და. რამდენი დაგვრჩა ეხა ჩვენ? 1000 დოლარი. არ და მარცხნივ უნდა დააგდოს ხალხო წესით. წესით და რიგით უნდა დააგდოს მარცხნივ, მაგრამ მე არ მინდა ეს, მინდა 2000, უფრო ნაკლები პროცენტი იქნება და აი მაგალითად ეს, აჰა, 50-ია ზუსტად. მარცხნივ მგონია. დავაგდეთ. ბიჭო, ხო სწრაფად დატრიალდი, რატოღა? აშკარად სწრაფად, კავშირ მე დამოყენებული მაქვს. რამდენჯერაც მე 2000-ზე მინდოდა დააპგრეიდებ რაღაცი, სულ ბაიონეტები ჩავიდა და სულ წავაგე. ბაიონეტებს აღარ ვდებთ შემდეგ ვიდეოდან. მორჩა. ე, ბანემ გადასულიყავი შენ დედაცად. კაი, მოკლედ სულ ეს იყო მეგობრებო, დაალაიქეთ ეს ვიდეო, პრომოკოდი ზერონოა. აი აქ უნდა ჩაწეროთ აუცილებლად პრომოკოდი ზერონო და როდესაც გამოიყენებთ 10% დაგერცხებათ და 50 ცენტს ის გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით CS:GO სკინზე. ასე როგორც გათამაშება დეპოზიტზე, რენდომად შეიძლება დეპოზიტ დროს მოიგოთ აი ესეთი სამი სკინი, 800-იანი, 400-იანი და 400-იანი. თანაც უფრო დიდი შანსია ეხლა, იმიტომ რომ უფრო ცეცხლები წაიკიდა და უფრო დიდი შანსია რომ მოიგოთ. გისურვებთ წარამატებებს და მომავალ ვიდეომდე კარგად იყავით, ნახვამდის.